სპორტული კლუბი რეფორმა ერთი წლისა. კლუბის დაბადების დღის აღსანიშნავად და ჯანსაღი ცხოვრების წესის პროპაგანდისთვის ცნობილი სახეები და სპორტსმენები შეიკრიბნენ. სპორტული კლუბი რეფორმა არის ყველაზე დიდი სპორტკომპლექსი საქართველოში, რომელიც აერთიანებს ძალიან ბევრ მომსახურებას. ფიტნესი, სპინინგი, აერობიკა, ზუმბა, კრივი, კროსფიტი, ბრძოლა წესების გარეშე და ასევე ამ სივრცეში შეგიძლიათ მიიღოთ სოლარიუმის და მასაჟის მომსახურება. უკვე ერთი წელია ქართულ ბაზარზე ვართ. ჩვენთვის რეფორმა არა მხოლოდ ბიზნესი, არამედ ჯანსაღი ცხოვრების წესის პროპაგანდის და დამკვიდრების საშუალებაა. ტენდენცია ძალიან კარგია, ამიტომ იმედი გვაქვს ჩვენი მცდელობების შედეგს გამოიღოთ. საღამოს განმავლობაში ცნობილმა სახეებმა ჩაწერეს უამრავი მიმართვა ჯანსაღი ცხოვრების წესის მხარდასაჭერად, რაც კლუბის კამპანიის არ გადადო ვარჯიში ხვალისთვის ერთგვარი გაგრძელება იყო. ჯანსაღი ცხოვრების წესის პროპაგანდის მხარდამჭერი კამპანიის ფარგლებში კი ტიტულოვანმა ჩემპიონმა ძალოსანმა ლაშა ტალახაძემ, კალათბურთელმა ანატოლი ბოისამ და მორაგბე გიორგი ჭყოიძემ მოკლე ვიდეორგოლები ჩაწერეს, სადაც ვარჯიშის და ჯანმრთელი ცხოვრების წესის აუცილებლობაზე საუბრობენ. ჩემი ჩელა იქნება მეგობრებო, ვიარობ სპორტ დარბაზებში, ვიცხოვრობ ჯანსაღი ცხოვრების წესით, რაც უფრო მეტი ადამიანი იქნება ჩართული სპორტული კუთხით, მით უკეთესი არის ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის. გარდა იმისა, რომ ბოლო პერიოდში ჯანსაღ ცხოვრებაზე საუბარი და მისი რეალურ ცხოვრებაში გადმოტანა ძალიან მოდური გახდა, კვლევები მეტყველებს, რომ ცნობილი ადამიანების მიმართვები ყველაზე დიდ გავლენას ახდენს ახალგაზრდობაზე და ამიტომ იმედი აქვთ, რომ ბევრი ადამიანის ცხოვრებას უკეთესობისკენ შეცვლიან. დარბაზს ულოცავ დაბადების დღეს, ერთი წლის გახდა. ძალიან კარგი დარბაზი არის, კარგი გარემო. ყველას უსურებ, რომ იაროს ამ დარბაზში და ივარჯიშ, ჯანსაღი ცხოვრება ძალიან მნიშვნელოვანი არის ადამიანისთვის. მიუხედავად იმისა, რომ სპორტული კლუბი ჯერ მხოლოდ ერთი წელია ფუნქციონირებს, პროფესიონალი ტრენერების და საუკეთესო აღჭურვილობის წყალობით უკვე ძალიან ბევრი ერთგული მომხმარებელი ყავს. სპორტული კლუბი რეფორმა ერთი წლისაა. ძალიან მიხარია, რომ ესეთი სივრცე არსებობს გდანში და ზუსტად დანელებს და არა მარტო აქვთ ამის შესაძლებლობა, რომ ესეთ სპორტულ კლუბში ივარჯიშონ, დაკავდნენ ჯანსაღი ცხოვრების წესით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. და ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მიზანი სწორედ ეს არის, რომ ერთგვარი მესიჯი და მთავარი მის მესიჯი გაუგზავნოთ მომხარებლებს და საზოგადოებას, ზოგადად იმისთვის, რომ ყველა დაკავდეს სპორტული ცხოვრებით, არ გადადონ ხვალ და დაიწყონ დღეს ვარჯიში. საღამოს მუსიკალურად ნათია დუმბაძე და ბენდი გრუვერსი აფორმებდა. მოსულ სტუმრებს უამრავი საინტერესო საჩუქარი გადაეცათ. საღამოს მიწურულს კი ტრადიციულად საზეიმო ვითარებაში რეფორმას პირველი საიუბილეო ტორტი გაიჭრა.